მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს მე შემოგთავაზებთ ვლოგს, თან კაი ხანი არ გადაგვიღია ვლოგი. ესე იგი მოდით პატარა შესავალს გავაკეთებ. იცით რომ მე ძალიან მიყვარს ესე ტექნიკის მაღაზიებში, ასე ვთქვათ, ბოდიალი და სხვადასხვა დევაისების, კომპიუტერების და ზოგადად ელექტრონიკის, ასე ვთქვათ, დათვალიერება და დღეს ჩვენ ვესტუმრეთ ალტას, კონკრეტულად კი ცინცაძის ფილიალს და თუ რატომ მაინც და მაინც ეს ფილიალი. ამას, ну, პრინციპში არ გეტყვით. მოდით შევიდეთ და ვნახოთ რა ხდება უკვე შიგით მაღაზიაში. აი მეგობრებო, ზუსტად აი ამის გამო მოვედით დღეს ცინცაძის ფილიალში, ну, რა თქმა უნდა, ალტაში. აი ეს ლეპტოპი, გეიმინგ ლეპტოპი, რა თქმა უნდა. ნახეთ რა ეფექტურად გამოიყურება. ეს მოდელი არის Asus ROG Zephyrus Duo 16 2022 წლის უძლიერესი ლეპტოპია, მოკლედ მეგობრებო, რაც ყველაზე მთავარია. ვიზუალურად არის ძალიან ძალიან ეფექტური და ძირითადი სახესხვაობა, მეგობრებო, და ზოგადად თურითი განსხვავდება სხვა ლეპტოპებისგან, არის აი ეს დამატებითი ეკრანი. ჩვენ ახლა მოკლედ ზოგადად ესე ზედაპირულად, ასე ვთქვათ, გადავურბენთ მონაცემებს, ვნახავთ მის შესაძლებლობებს. თან მეც ახლა პირველად მაგ შეხება ესე ესეთ ასე ვთქვათ ლეპტოპთან და ძალიან ძალიან მაინტერესებდა თუ როგორი არის მოხმარებაში, რამდენად კომფორტული არის აი ლეპტოპში ორი ეკრანი და ზოგადად აი და რა თქმა უნდა თამაშებსაც გავტესტავთ, თამარს გავტესტავთ, ასე რომ ვთქვათ, იმედია ჩაწერილია და კი მე მგონი არის ჩაწერილი, ვხედავ. მეგობრებო, მოდით ჯერ თავიდან დავიწყოთ სტანდარტულად, ტრადიციულად, როგორც ვიცით ხოლმე ჩვენ ახლა მიმოხილვებში, ვიზუალურად დავიწყოთ და შევაფასოთ ვიზუალურად როგორ გამოიყურება. მოგეხსენებათ მეგობრებო, ROG-ის ბრენდის ზოგადად ყველა პროდუქცია გამოირჩევა თავისი აგრესიული გეიმინგ დიზაინით და ეს ნოუთბუქიც არ არის გამონაკლისი. აი ნახეთ მეგობრებო, როგორ ეფექტურად გამოიყურება. აქ ესეთი ინდიკატორები გვაქვს, LED ნათურები და მოდით ახლა ვნახოთ კონექტორები. ესე იგი, აქ ჩვენ გვაქვს ethernet შესაერთებელი, ანუ ინტერნეტის შესაერთებელი, აქ არის USB 3.2 HDMI. აქ ერთხარ ეს არის კვების პორტი, USB 3.2 ასევე, აქ არის USB Type-C, ასევე კომბინირებული არის და აქედან შეგვიძლია fast charger-ი ფუნქცია გამოვიყენოთ. სტრაფი დატონის ფუნქცია, ეს ძალიან კარგია. აქ არის micro SD ბარათის პორტი, აქ კომბინირებული პორტი არის, როგორც ყურსასმენების, ასევე მიკროფონის, ანუ შეგვიძლია გარნიტურა, gaming გარნიტურა გამოვიყენოთ უპრობლემოდ. მეორე მხარეს რა ხდება? და ნუ აქ გვაქვს ერთი USB Type-C. აი ესე, საკმაოდ მდიდარი პორტები გვაქვს, ასე რომ ვთქვათ. ნუ ეხლა სხვანაირად არც კი შეიძლება და gaming ლეპტოპია და პორტები გჭირდება. რა შეიძლება ქვედა მხარეს? საკმაოდ მასიური ლეპტოპია მეგობრებო, მინდა გითხრათ, არანაირი ჭრაჭუნის ხმა არ აღინიშნება. ნუ აქ ესეთი პერფორაციები გვაქვს აქ, ну, რა თქმა უნდა, gaming ლეპტოპს ძალიან ჭირდება კარგი გაგრილება და ну, აქ ეს პრობლემას არ წარმოადგენს. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება. აი ეს მონსტრი. გავხსნათ და უკვე შიდა ვიზუალი შევაფასოთ. ну, ესე გამოიყურება. გაშლილ მდგომარეობაში არის ესე ლამაზად ესეთ გამჭირვალედ დაყვება ესეთი კანტი, ROG-ის ლოგო, ну კლავიატურა ესეთი, ასე ვთქვათ, ძალიან განსხვავებული განლაგება აქვს, ზოგადად ну ლეპტოპებს აქ ადგილი აქვს ხოლმე დარჩენილი, მაგრამ ну ეს ესეთი აი ამ ეკრანის გამო ცოტა ქვევით არის ჩამოწეული, მაგრამ ამას მოყვება აი ესეთი ხელის დასადები, რათა კომფორტულად შეძლოთ ამ ლეპტოპზე მუშაობა და თამაში. აი ესეთი საფირმო. ასევე მეგობრებო, რახან კომპლექტაციას შევეხეთ, ამ ლეპტოპს ასევე მოყვება აი ესეთი მშვენიერი ტრანსპორტირების ჩანთა. საფირმო ეს, რა თქმა უნდა, ROG-ის Republic of Gamers, ესე აწერია აქ შესანიშნავად. აი ესე გამოიყურება მეგობრებო ვიზუალურად. ეს ძალიან ძალიან კარგი ბონუსია, ასე რომ ვთქვათ, ну, ტრანსპორტირებისთვის. შვენიერი, აქ არის საკმაოდ ადგილი ლეპტოპისთვის, დამტენისთვის და სხვადასხვა თქვენი, ასე ვთქვათ, დევაისებისთვის. შესანიშნავ. მეგობრებო, მოდით ახლა თვალი გადავალოთ კლავიატურას. ჩვენს აი ამ ლეპტოპში არის ძალიან ძალიან კარგი კლავიატურა, მეგობრებო, მინდა გითხრათ. არანაირი ჭრაჭუნის ხმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ну амазе ყურადღებას იმიტომ ამახვილე მეგობრებო, რომ ცოტა ციკები მჭირს ამასთან დაკავშირებით და ამ კონკრეტულ
მოდელში არანაირი მსგავსი პრობლემა არ აღინიშნება. ძალიან სასიამოვნო სხვა თითოეულ ხილაკს. არანაირი თავისუფალი სხვა არ აღინიშნება. და ეს არის ძალიან ძალიან კარგი. აქეთ თუ დავაკვირდებით მეგობრებო, აგვაქ ჩვენ კომბინირებული სენსორული პანელი, ანუ კომბინირებული რატო კითხვა გაგიჩნდებათ. აი მეგობრებო. მაგალითად, ვინც მუშაობთ და უცებ დაგჭირდათ, მაგალითად, ორს მივუმატოთ ორი ან რაღაცა მსგავსი კალკულატორის გამოყენება, ოპა უცებ გააძრობთ აქედან ნამპაც და ნუ შესანიშნავად შეგიძლიათ ამოხსნათ თქვენი ასე ვქოთ დავალებები. რაც შეეხება მეორე ფუნქციას, ეს არის trackpad. ჩვეულებრივი, აი როგორც ხედავთ, ანუ ესე ვთავთ ნამპეთს, ესე ვთავთ trackpad. აქ არის ესეთი პატარა სენსორული ღილაკი და აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად ხდება უკვე მისი გამოყენება. ასევე ესეთი ფიქსირებული კლიკი აქვს აქაც, მარცხენა ღილაკი და ნუ მარჯვენა ღილაკი, როგორც ეს მაუსი აქვს. მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეხლა gaming ლეპტოპია და RGB განათების გარეშე როგორ შეიძლება შევეხოთ ახლა კლავიატურის განათებას. ეს ყველაფერი ხდება, მართვა ხდება საფირმო პროგრამით, რომელსაც ქვია Armory Create და ნუ აქედან ყველასათვის ცნობილი Aura განათება, მეგობრებო, ეს არის ROG-ის ტექნოლოგია. აქედან ხდება სტატიკური განათების დაყენება, აქ შეგვიძლია ნებისმიერი ფერი შევარჩიოთ ჩვენთვის სასურველი და დავაყენოთ, როგორც ხედავთ, იცვლება. სუნთქვის რეჟიმი, სიმცირის რეჟიმი, ფერთა ციკლის რეჟიმი, rainbow რეჟიმი, არანაირი პრობლემა არ არის, მეგობრებო. აქ მუსიკალური, ასე ვთქვათ, equalizer-ის რეჟიმი, ნუ მუსიკას ოხვება, ისეთი რეჟიმი შეგვიძლია დავაყენოთ და ნუ მოკლედ სადამდეც გაწყდება თქვენი ფანტაზია, შეგიძლიათ იქამდე ცვალოთ და ცვალოთ აი ამ კლავიატურის განათების რეჟიმები. მოდით მეგობრებო, ეხლა გადავიდეთ დამატებით ეკრანზე. როგორც ხედავთ, აქ არის ესეთი ეფექტური wallpaper-ი დაყენებული უკვე, რაც ნუ იმიტაციას ახდენს, თვითონ ეს უკვე არის გამჭირვალე პანელი და აქ არის გაგრილების სისტემა. ეს ძალიან ძალიან ეფექტურად გამოიყურება. ხო, აქეთ არის სენსორული ესეთი ვიჯეტები, ასე რომ ვთქვათ, ეს არის სიკაშკაშის დაკლება, მომატება. აქეთ ნახდება უკვე, აი ამ ღილაკით ხდება უკვე ზედა ეკრანიდან ქვევით ჩამოტანა. აქედან შეგვიძლია და რა თქმა უნდა, შეგვიძლია მაუსითაც ამას მე გაჩვენებთ უფრო დეტალურად. აქედან შეგვიძლია, მეგობრებო, აი ამ ღილაკით შეგვიძლია გავთიშოთ კლავიატურა. არ ვიცი, ხა ვინმე უდაგჭირდებათ ეს ფუნქცია, ნუ შეგიძლიათ ესე გააკეთოთ. ყველაზე მაგარი რა არის ამ ლეპტოპში, ეხლა უცებ გაჩვენებთ. მოკლედ, ვინც ხართ ზოგადად დაკავებული ვიდეო ედიტინგით, ვინც ხართ დაკავებული ზოგადად ფოტო რედაქტირებით და ზოგადად ნუ სტრიმერი ვინც ხართ და ასე შემდეგ, ეს ეკრანი ძალიან ძალიან მაგრად გამოგადგებათ და ეხლა უყურეთ რატო. მაგალითად, თქვენ თამაშობთ, ან რაღაცა აი გავხსნათ ნებისმიერი, ნუ მაგალითად მოდით გავხსნათ ბრაუზერი. მოკლედ, შევედით აქ Google-ში. მოვკიდებთ ხელს ჩვეულებრივად, როგორც ეს ხდება PC-ზე, ანუ პორ მონიტორზე, ჩამოვიტან თქვევით და გაიხსნება ქვედა მონიტორზე. მაგალითად, შევედით Steam-ზე. ჩამოვიდა ქვევით თავისით, მაგრამ აუწიოთ, ჩამოვიტანთ და ნუ აი ესე შეგვიძლია ორი ფანჯარა გამოთავსოთ, მაგრამ ზოგადად აქ სამი ეტევა, მეგობრებო, ასე რომ ეგეც პრობლემა არ არის. მოკლედ, მოდით შევიდეთ ახლა YouTube-ზე და ვნახოთ, როგორ მუშაობს ვიდეო უკვე ქვედა დამატებით ეკრანზე. ასევე ვახსენე, მეგობრებო, ვიდეო და ფოტო ედიტინგი. მაგალითად, Photoshop-ში, Adobe Premiere-ში ძალიან ძალიან კარგი, ასე ვთქვა, მხარდაჭერა აქვს და შეგვიძლია აი ქვედა მხარეს გავხსნათ ჩვენი სამონტაჟო სივრცე. ასევე შეგვიძლია აქ ჩამოვიტანოთ სხვადასხვა, ასე ვთქვა, სამუშაო თულები და ნუ მუშაობას საკმაოდ ამარტივებს. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, გაიხსნა YouTube-ი და ახოთ აბა ერთი ეს კაცი აშვება, ბიჭო. კიდე ჭამს ამ წარეებს, იკლავს თავს, ბიჭო, ეუნევი. ეტი საქმე არა აგძნაო რა. აი და თან მოგესალმებით. აი მეგობრებო, გიბრუნდებით ცხარე ვიდეოთი. აქ მიდის ვიდეო. უცებ გეტყვით პატარა შესავალი. აქეთ შეგვიძლია უკვე ნებისმიერი TikTok-ზე შეხო პროგრამა გავხსნათ, თამაში გავხსნათ და ასე და ასე შემდეგ. ანუ ამაში შეზღუდულები არანაირად არ ვართ. ცხარე ფრთებს. ხმას რაც შეეხება, აქვს ძალიან ძალიან კარგი ხმა, მეგობრებო, ძალიან სუფთა ხმა აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ აქ არის 6 სპიკერი Dolby Atmos, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიით.
მეგობრებო, აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, აი მაგალით ჩავრთეთ ვიდეო თავარ ეკრანზე. აი მიდის ვიდეო ჩვეულებრივად. ჰოპ უცებ. და ჩამოდის ქვევით. აი ესე ხდება, ნუ აქედან შეგვიძლია გადავახვიოთ, როგორც გითხარით არის სენსორული. არანაირი პრობლემა. როგორც ჩამოვიტანთ, ასევე შეგვიძლია ავიტანოთ და გავხსნათ თავარ ეკრანზე. მეგობრებო, მოდით ახლა რაც ყველაზე მთავარია შევეხოთ, რა თქმა უნდა, ახლა ეს gaming laptop-ია და შევეხოთ მის მონაცემებს. ესე იგი, დავიწყოთ ეკრანით. ეკრანის ზომა არის 16 ინჩი, გაფართოება არის 2560x1600-ზე. Mini LED ტექნოლოგია გამოყენებული ამ ეკრანზე. როგორც ხედავთ, წინა პანელზე არის web კამერა და ასევე აქ არის ჩაშენებული Face ID-ს მაგვარი სენსორი, ანუ სახის ამოცნობით შეგვიძლია გავხსნათ ჩვენი ლეპტოპი და ჩვენს გარეშე არავის შეიძლება აი ამ ლეპტოპის ასე ვთქვათ სისტემაში შესვლა. ეკრანის განახლების სიხშირე არის 165 Hz, ნუ ეხა ეს gaming ლეპტოპია და სხვანაირად არ შეიძლებოდა. რაც შეეხება მეორე ეკრანს, მეორე ეკრანი როგორც გითხარით, დასაწყისში არის 14 ინჩი. ეს არის სენსორული ეკრანი. 60 ჰერციანი, აქ უკვე ახლა მაღალი ჰერცი არანაირად არ გჭირდება მეგობრებო, იმიტომ რომ ესაც არის დამხმარე ეკრანი. რაც შეეხება გაფართოებას, აქ არის 3840x1100-ზე დამატებით ეკრანის გაფართოება. და ხო, კიდე ამ დამავისთან. მთავარ ეკრანს აქ რა თქმა უნდა G-Sync-ის ფუნქციაც. შეეხება პროცესორს მეგობრებო, აქ არის უახლესი AMD-ს, AMD-ს როგორც გინდათ მეგობრებო, ისე დავარქვით. Ryzen 9 6900 HX-ი გამოყენებული. რაც შეეხება ვიდეობარაც Nvidia RTX 3080 Ti, ეს არის ყველაზე ძლიერი ვიდეობარათი, რაც კი შეიძლება დღესდღეობით კონდეს ლეპტოპს. რაც შეეხება ოპერატიულ მეხსიერებას, მეგობრებო, აქ არის რა თქმა უნდა უახლესი ოპერატიული მეხსიერება DDR5-ზე 4800 სიხშირეზე 32 GB და ნუ რა თქმა უნდა მომავალში აქ არის აპგრეიდის საშუალებაც. მოდით შევეხოთ მეგობრებო შიდა მეხსიერებას, ანუ ფაილებისთვის, თამაშებისთვის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ ლეპტოპში არის უსწრაფესი SSD M2 ტიპის 4 TB. მოდით მეგობრებო ახლა ამდენი რა ვილაპარაკოთ. მოდით ჩავრთოთ თამაში და თამაში აი ქვევიდან ჩავრთოთ რა, Steam-ი აქ ქვევით არის გახსნილ მეგობრებო, რა ხო ხდებით? ამდენი ეს პროგრამების გავხსნათ. ო, თამაშლი დავინახოთ, თუ რეები შეგვიძლია ვაკეთოთ თამაშის დროს. ასე. უნდა ვხატოთ კიდეც. შვენიერი, მოდით გავხსნათ. Ghost Runner-ი გვაქვს აქ. მოდით ნახოთ მეგობრებო, setting-ები. მაგორ წედავთ. ყველაფერი არის Epic-ზე, რაც კი შესაძლებელია High Epic-ი, სადაც კი გვაქვს ჩავრთოთ RTX-ი, რა თქმა უნდა. თამაში ვართ. ძალიან ასე ვთქვათ, ლამაზი ვიზუალებია. სიმართლე გითხრათ, ეს თამაში არ მითამაშია მე, მაგრამ ვიცი რა ეს თამაში, ხო ხდებით? და საკმაოდ კარგად უმკლავდება, მინდა გითხრათ, და ამ ლეპტოპში პრობლემა არ გექნებათ არც ერთ თამაშზე. ოპა, კი ბატონო, რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა, ახლა დავიწყოთ. მოკლედ, მიდის თამაში, ხო? და ნუ მოგვინდა უცებ YouTube-ში რაღაცა ვიდეოს ნახვა რა. თავთ ვიდეოს. хорошо. და აკეთ თამაშობთ, ქვევით ვიდეო მიდის, პრობლემა არ არის არანაირი საერთოდ. ხობა აქ ვიღაც ავჩეხეთ. კარგია. და ნუ თამაში მსვლელობის დროს მოგაწვათ მუზამ რა, მეგობრებო, და მოგინათ რაღაცა ნახატის შედევრის დახატვა. ეგეც პრობლემა არ არის. კაჩერდებით უცებ. ან რაღაცა ჩანიშნა გინდათ სიტყვაზე ან რაღაცა. უცებ ოპა. დახატავთ რამეს, არა აქვს მნიშვნელობა. გააგრძელებთ თამაშს. ძალიან მომეწონა ამ ახალ მოდელში, 2012 წლის მოდელში, რომ ეს დამატებითი ეკრანი კარგი დახრის კუთხით არის და ნუ ასე ვთქვათ, ილუზიას ქმნის, რომ აი ეს ეკრანი არის ერთიანი, ასე ვთქვათ. ანუ იმიტომ რომ მაქსიმალურად ფარავს ქვედა კანცს და ნუ აი ამ ეკრანის გაგრძელება თითქოს ეს ძალიან მომეწონა და ეგრევე თვალშისაცემია ეს. მეგობრებო, ანუ გაჩდება კითხვა, ხო? აი ბევრს არ უნდა ეხლა ეს ეკრანი მაგალითად. ანუ მართლა არ ჭირდება ბევრს აი ეს დამატებითი ეკრანი, მაგრამ არ არის ეს პრობლემა. არის ასევე მეორე ვარიანტი, იგივე Zephyrus-ი, Asus ROG-ი, რა თქმა უნდა.
აი ესეთი ულამაზესი შესანიშნავი ლეპტოპი gaming, რა თქმა უნდა, რომელიც გამოიყურება აი ესე. აქ არის პრიალა ეკრანი, მეგობრებო, აქაც არის 16 ინჩი, გაფართოება აქაც იგივეა, როგორც Zephyrus Duo-ზე იყო. 2560 1600-ზე 165 Hz ვიზუალურად გამოიყურება. აი ესე. პორტები. აქ ჩართვის ღილაკი, microSD ბარათი შესაძლებელი, USB 3.2 2 ცალი. აქ ყובה HDMI და ნუ აქაც კომბინირებული USB Type-C. და ეს მეგობრებო უკვე არის, იცით ალბათ უკვე ბევრმა, რომ არსებობს gare, ასე რომ ვთქვათ, station-ი, gare სადგური, თუ შეიძლება ესე დავარქოთ, აი აქაც არის მისი მინიშნება. ეს არის, ანუ შეგვიძლია შევაერთოთ gare ვიდეო ბარათი. და ამ ლეპტოპში ამის შესაძლებლობა გვაქვს. ეს ძალიან ძალიან კარგია. რაც შეეხება პროცესორს, მეგობრებო, აქ არის AMD-ის პროცესორი, Ryzen 7 6800HC. ოპერატიულს რაც შეეხება, აქ გვაქვს ჩვენ 32 GB, რა თქმა უნდა, DDR5 აქაც. ვიდეო ბარათს რაც შეეხება, აქ არის უკვე RTX 3060. მინდა აღვნიშნო, რომ რატომ მაინც და მაინც გადავწყვიტე, რომ მოსულიყავი ცინცაძის ფილიალში, კიდევ ერთხელ გავმეორდები, იმიტომ რომ აქ არის ძალიან დიდი არჩევანი, ზოგადად gaming ლეპტოპების და ზოგადად ლეპტოპების. ასევე აქ გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი gaming device-ი. მე როგორც ხედავთ, მიკროფონები, კლავიატურები, მაუსები და ასე და ასე შემდეგ. და ნუ ნებისმიერ გემოვნებას დააკმაყოფილებს, რა თქმა უნდა, განსხვავდება ბიუჯეტით, რაც ყველაზე მთავარია, ანუ ყველა ბიუჯეტის ლეპტოპი გვაქვს აქ წარმოდგენილი, ყველა დიზაინის, ანუ ყველა გემოვნებას მოერგება და ნუ ყველა ზომის არის დიდიდან დაწყებული, დამთავრებული პატარიდან. ნუ ანუ ასევე გვაქვს Zephyrus-ის პატარა მოდელიც, არის აი ეს 14 ინჩიანი G14, აი ესეთი. საკმაოდ პატარა, კომპაქტური. აი ესე გამოიყურება. უბრალოდ ხა დაბმულია. თქვათ ესე. აი ეს. მოგეთ მეგობრებო, ვინც ეძებთ gaming device-ებს, gaming laptop-ებს, გირჩევთ რომ მობრძანდეთ ალტას ფილიალში, რომელიც მდებარეობს სულხან ცინცაძის 5 ნომერში და ნუ ნებისმიერი თქვენგანს შეუძლია მოსვლა, შემოსვლა ამ გეიმერების სამოთხეში და ნუ თქვენ თვითონ შეგიძლიათ გატესტოთ, მეგობრებო, თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეიგრძნოთ აი ეს, ასე რომ ვთქვათ, შეიძინოთ გამოცდილება აი ამ ორი ეკრანის. ნუ მაინც აი ამაზე ვამახვილებ მე ყურადღებას, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ ლეპტოპის გამო მოვედი აქ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებდა მე ეს ლეპტოპი და ძალიან გამიხარდა, რომ ჩვენთან საქართველოში უკვე არის ისეთი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა იმის, რომ ესეთი მაღალი დონის ლეპტოპები შევიძინოთ, მოვიდეთ, ვნახოთ, გავტესტოთ და ასე შემდეგ. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. უღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ დადებითად. ყველა ლინკს დავტოვე ვიდეოს აღწერაში, გადაბრძანდით, გაეცანით დეტალურ ინფორმაციას, ან როგორც გითხარით, მობრძანდით ალტას ცინცაძის ფილიალში და ნუ ძალიან კაი ხალხია, დაგეხმარებიან და შეგარჩევინებენ თქვენთვის სასურველ ლეპტოპს თუ რამე სხვა gaming device. მოკლედ, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.